хард бирები, ბიჭებო, თქვენ შემოგევლეთ მე. თქვენ ახალ ბირები. საქართველოს თავისუფლება რა, მინდა სწორად. ვიწერ, ვიწერ. ბირი აქ არა. ჩუმა, ჩუმა. ჯიგრები ხარ. ჯიგრები ხარ. ეს ერთულება წეთა. მერთმა გაკ შალიკა, ერთი წამი შალიკა. ამ ყველა აქეთ შალიკა. ერთი წა. როგორ შეაფასე ერთი ყველაფერს? საზოგადოება მიხილათ ძალიან აღმოშფოთებელი ჩანაწერები და ბუნებრივად ძალიან გაღიზიანებულია ქართველი ერის დიდი ნაწილი და მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენ სამართალ დამცავებს, რათა დროულად იქნა აღკვეთილი და მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომ მინდა უთხრა იმ ადამიანებს, რომ საქართველოს ვეღარასოდეს ვეღარ დააჩოქებენ ისინი, იმიტომ რომ საქართველო არის შემდგარი სახელმწიფო. ნაკერ. არა, სამსახურში მივარ, მაგრამ